დიდება უფალი ესოს. მეც გილოცავ წინასწარ შობის დღესასწაულს. შენიერი არა შობის დღესასწაული. რაღაც ისეთი განწყობა გვეუფლება ხოლმე, რომ რაღაც დიდებული მოხდა სამყაროში, არა? რომ ღრმამ, რომელიც იშვა ბეთლემში, შეცვალა ამდენი ადამიანის ცხოვრება, იცით? მე ძალიან მიყვარს ხოლმე მოგვების ისტორია და მიყვარს ეს ეპიზოდი, როდესაც წერია, რომ შევიდნენ და თაყვანის სესო და ყოველთვის ასეთი განცდა მაქვს ხოლმე, ასეთი გრძნობა, რომ შეუძლებელია უფალს შეხვდე, აი ნამდვილად შეხვდე და არ გაგიჩნდეს იმისი სურვილი, რომ თაყვანის სემას. აი ნამდვილად როდესაც შეხვდები უფალ იესო ქრისტეს, რაღაცა ეუფლება ადამიანს, გრძნობა იმისა, რომ ღმერთი დიდებულია და გრძნობა იმისა, რომ ჩვენ გვაკლია, რაღაც გვაკლია კაცობრიობას. ერთმა ადამიანმა კარგად აღწერა, როდესაც ღმერთმა კაცი შექმნაო, გამოძერწაო თავისი ხელით, სამყარო სიტყვით შექმნა, ადამიანსო ღმერთი შეეხო. და იმ დღიდან მოყოლებული ადამიანს დარჩა რაღაცა თავის შინაგანში, რომ უყვარს ეს ღმერთის შეხება. შეიძლება ზოგჯერ სახელს ვერ ვარქმევთ ხოლმე, რა არის ეს, მაგრამ ღმერთი ადამიანს შეეხო, როდესაც შექმნა ის. და დღემდე მოყვება ხოლმე, არ ვიცი ადამიანები ამას ზოგჯერ სიცარიელეს ეძახიან, ზოგჯერ რა, ზოგჯერ ნაკლოვანება, ზოგჯერ, მაგრამ ეს ღმერთის შეხება არის სინამდვილეში. მე მიყვარს ხოლმე იმის თქმა, იცი ძვირფასება, რომ ქრისტიანობა დაფუძნებულია იესო ქრისტეს რეალობაზე, ხომ ასეა? ჩვენ არ ვლოცულობთ, იმიტომ რომ უბრალოდ ვლოცულობდეთ იესომ თქვა, თქვენ კი ასე ილოცეთ. ჩვენ რომ ვქადაგებთ, იმიტომ ვქადაგებთ, რომ იესომ თქვა, წადით და უქადაგეთ. და ყველაფერი, რასაც ვაკეთებ ძვირფასებო, დაფუძნებულია იმაზე, რომ იესომ თქვა, იესომ დაგვავალა რაღაც. და აი ამ დავალებას ვასრულებ ჩვენ მთელი თავმდაბლობით, სიყვარულით, მორჩილებით და მოწეწებით. ეცეთ, ღმერთი დღესაც ლაპარაკობს ამისინებზე. ერთ მსახურებაზე ჯონიმ გაიხსენა, რომ ერთი ვიღაცას განცხადება გამოუქვეყნებია, რომ გვესაჭიროებაო მორზეს ამბანი, ხომ იცით? გჭირდებაო მორზეს ამბანის მცოდნეებიო და უამრავი ადამიანი მივიდაო იქ გასაუბრებაზე, რომ სამუშაო უნდა დათ. და რაღაცა დროის შემდეგ გასული იყო, რაღაცა 40-45 წუთი ხალხი ზიის ელოდებიან და ერთი შევიდაო და შევიდაო პირდაპირ კარებში და გამოვიდაო და უთხრა, შეგიძლიათ სახლში წახვიდეთ ყველანიო, სამუშაო მე მივიღეო. და ერთი ამბავი ატყდა იქ, ამდენი ხანი აქავართ, დილიდან აკველოდებითო, ზოგი ზივართ ვაკ და შენ მოხვედიო, შეხვედო სამ, მე ისტრადო მომცესო სამუშაო, რო შემოვედიო აქ, ხმა გავიგეო მორზეს ამბანის, თუ ვისმეს გესმით, თუ ეს ხმა, შემოდით სამუშაო თქვენიაო. დანარჩენები ვითომ ცოდნენი, მოლოდინში იყვნენ, ერთმა იცოდა მოსმენა, შევიდა და სამუშაოთი გამოვიდა. რატო თქვი ახლა ეს მაგალითი რისთვის მოვიყვანე ძვირფასებო? ღმერთი ლაპარაკობს, ლაპარაკობს იმ დღიდან. ებრაელთა წერილი ამბობს, რომ ჯერ მამების მეშვეობით გველაპარაკა და ბოლო დღეებში გველაპარაკაო თავისი ძის მეშვეობით, და ძის მეშვეობით ლაპარაკი ღმერთს ჯერ არ დაუსრულებია. ის დღესაც აგრძელებს საუბარს, დიდება ქონდეს ღმერთს. ასე რომ ჩვენ ყური გჭირდება სასმენად და აი როდესაც ყური მაქვს ხოლმე, დღეს იმედი მაქვს, რომ ყური გვექნება სასმენად, რაღაც ცოტა უცნაურ თემაზე უნდა ვილაპარაკო, უცნაურ ეს თემა, ეს ხადაგება ხომ სიმართლე რომ გითხრათ, ერთმა აზრმა დაბადა ჩემში და ერთი კვირა არის აი ამ რაღაცაზე ვფიქრობ ძვირფასებო, და დღეს მინდა რომ ეს ყველაფერი გაგიზიაროთ. და მარკოზის მე-12 თავიდან მინდა წავიკითხო, მე-12 თავის 30-31 მუხლები მინდა წავიკითხო, მოდით 29 მუხლიდან წავიკითხოთ. იესომ მიუგო, კონტექსტი რომ კარგად გასაგები იყოს, მოდით 22 მუხლიდან წავიკითხოთ, იმიტომ რომ კონტექსტი კარგად ჩანს. მივიდა მასთან ერთი მწიგნობარი, რომელიც ყურს უგდებდა მათ კამათს და დარწმუნებულმა, რომ კარგი პასუხი გასცა მათ ჰკითხა, რომელია უპირველესი მცნება. იესომ მიუგო, უპირველესი ასეთია: ისმინე ისრაელო, უფალი ღმერთი ჩვენი ერთადერთი უფალია.
შეიყვარე უფალი ღმერთი შენი მთელი შენი გულით, მთელი შენი სულით, მთელი შენი გონებით და მთელი შენი ძალით. ეს არის პირველი მცნება. და მეორე, შეიყვარე მოყვასი შენი, ვითარცა თავი შენი. ამაცემ დიდი მცნება არ არსებობს. და ძმაოლეგის უყვარს ხოლმე ხშირად ლაპარაკი, რომ მთელი 10 მცნებაც ხო ორ ნაწილად არის გაყოფილი, ჩვენი ურთიერთობა ღმერთთან და ჩვენი ურთიერთობა ადამიანებთან ძვირფასებო და დღეს აი ამ თემის გარშემო მინდა ვისაუბრო. და იმედი მაქვს, რომ დაგეხმარებათ რაღაცაში ისე, როგორც მე დამეხმარა. ეცეთ ამ აზრმა, ის აზრი, რომელსაც ახლა მე გეტყვი თქვენ, ბევრ ამაში გამანთავისუფლა მე ძვირფასებო და დამეხმარა, რომ უფრო უკეთესი ქრისტიანული ცხოვრებით მესმინა და არსებობენ ასეთი ადამიანები, რომლებიც გარკვეულები არიან კარგად ღვთისმეტყველებაში, კარგად იციან ადამიანი და ისინი ასეთ რაღაცას ამბობენ ძვირფასებო, რომ ურთიერთობაში ყოველთვის არსებობს ცარიელი ადგილი. ღმერთთან მიმართებაში და კაცთან მიმართებაში, ადამიანთან მიმართებაში. იგივეა მეუღლესთან მიმართებაში, მეგობრებთან და ასე შემდეგ. და ისინი ლაპარაკობენ, როგორც ორ ადამიანს შორის ღმერთთან, კაცსა და ღმერთს შორის არსებულ ცარიელ ადგილზე. და ისინი ასე ლაპარაკობენ ძვირფასებო, რომ დაუკვირდიო და ფრთხილი იყავი, რითი ავსებ ურთიერთობებში არსებულ ცარიელ ადგილებს. და მე მინდა ძვირფასებო, რომ ტექსტიდან გამომდინარე ძვირფასებო ვილაპარაკო ჩვენსა და ღმერთ შორის ურთიერთობაზე და ჩვენსა და ადამიანებს შორის ურთიერთობაზე. აი მაგალითისთვის, რომ თქვათ აブラამსა და ღმერთ შორის იყო 25 წლის განმავლობაში ცარიელი ადგილი და ამ ადგილს მოლოდინი ეწოდებოდა. და აブラამზე ეცეთ რა წერია ძვირფასებო: რწმენით გამტკიცდაო აブラამი, დიდება უძღნაო ღმერთს და კიდევ წერია: იმედის მიღმა იმედით ერწმუნაო ღმერთს. 25 წლის განმავლობაში ადამიანი, კაცი, სახელად აブラამი ღმერთთან ურთიერთობას შორის არსებულ სიცარიელეს ძვირფასებო ავსებდა რწმენით და ნდობით. დიდება უფალი იესოს. იცით, ჩვენ შორის, აი მაგალითად, მაგალითისთვის, რომ უფრო კარგი გასაგები გახდეს, საიტკენ მივდივ, საიტკენ მიმყავს გადაგება, ორ ადამიან შორისაც ურთიერთობაში არსებობს სიცარიელე. და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს აი ამ სიცარიელეს, რითი ავსებ: რწმენით, ნდობით თუ უნდობლობით და ურწმუნოებით. ჩვენ ძეთ ადამიანები ხშირად აი ესო ლაპარაკობდა ჩვენს ურთიერთობაზე ღმერთთან და ურთიერთობაზე ადამიანებს შორის, ის ამბობდა, რომ უნდა გიყვარდესო ღმერთი და უნდა გიყვარდესო მოყვასი. და ქრისტიანული ბრძოლა ძვირფასებო დამოკიდებულია იმაზე, თუ შენ ქრისტიანულ ცხოვრებაში რითი ავსებ ურთიერთობებში არსებულ ცარიელ ადგილებს. მე და გელა რაც არ უნდა ახლო ურთიერთობაში ვიყოთ, როგორც მეგობრები, როგორც თანამსახურები, ხომ ჩვენ შორის მაინც იქნება ცარიელი ადგილი. და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რითი ვავსებ მე აი ამ ცარიელ ადგილს: ნდობით, სიყვარულით თუ უნდობლობით და სიძულვილით. ეს არის ხოლმე ადამიანთა შორის ცხოვრებაში ძვირფასებო, რომ აი იესოზე წერია, რომ მოსმენილით არ განშიდაო. ზოგჯერ არის, რომ აი ადამიანები გელაპარაკებიან და აი და სხვა ადამიანზე აი ასე და აი ასე და აი ასე და იესოზე წერია: მოსმენილით არ განშიდა. ისიცით რა, იმიტომ რომ იესოს არჩეული ჰქონდა გზა და ეს გზა იყო სხვანაირი გზა, სხვაგვარი გზა. ის მოსმენილით არ განშიდა. მან იცოდა, აი თუნდაც ჯვარცმულმა ძვირფასებო, ეს რა თქვა ჯვარზე: მიუტევეო, არ იციანო რა შეჭადიან. ის ბოლომდე, მისი დამოკიდებულება ბოლომდე იყო რწმენისა და ნდობის დამოკიდებულება. წარმოგიდგენიათ, ადამიანებმა აიღეს და ჯვარსაცვეს უფალი და ის ამბობს: მამა, მიუტევე, არ იციან რა შეჭადიან. კინა გითხრათ ინდიკატორი იმისა, რითი აშენებს შენ ურთიერთობებს, რა არის? აი ადამიანზე რო რაღაცას, აი მაგალითად გელამ დააგვიანა. კი გადავეკიდე დღეს გელას, მაგრამ ნათლიაა ჩემი მაინც, ამან მომნათლა წყალში. ან მითხრეს, რომ აი გელამ შენზე ესე და ესე ილაპარაკა ძვირფასებო, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პირველ აზრს შენ ცხოვრება. აი პირველი აზრი რა მოგდის? ის, რომ ა თუ რაღაცა თქვა, გაუგებრობას აქვს ადგილი, თუ აზრი იმისა, რომ ხედავ, გელა მიბოროტა, ცუდად მომექცა. და ეს ადამიანები, აი აქედან ჩანს ხოლმე, რითი ვაშენებ ჩვენს ურთიერთობას ღმერთთან და ურთიერთობას ერთმანეთთან.
ღმერთს უნდა რომ ჩვენი ურთიერთობა მასთან იყოს ნდობაზე, რწმენაზე და სიყვარულზე დამოკიდებული. ამიტომ იყო რომ ღმერთს ზულდა დრტვინვა და წუწუნი. დრტვინვა და წუწუნი ებრაელი ხალხი ძვირფასებო ღმერთსა და მათ შორის არსებულ ურთიერთობას და ცარიელ ადგილს ისეთ აშენებდნენ ურწმუნოებით. უნდობლობი და ღმერთი ამოდა მძულს მას ყველაფერი. ღმერთს უნდა რომ მათ შორის ყოფილიყო რწმენა, ნდობა და სიყვარული. იგივე არის ზირფასება ჩვენ შვილებთან ურთიერთობა, იგივეა მეუღლესთან ურთიერთობა, ზირფასება ღმერთი. იესომ თქვა, გიყვარდესო ღმერთი და გიყვარდესო მოყვასი, დააკვირდი რითი აშენებ შენი ურთიერთობის სახლს. აი შენსა და ადამიანებს შორის ურთიერთობაში ზირფასება რას თესავთ? რწმენას, სიყვარულს, თუ ურწმუნოებას, სიძულელს? სხვაზე ელაპარაკები ადამიანს ზირფასება და დააკვირდი რას აშენ მასალას იყენებ. ეს რწმენა არის, ეს სიყვარულია, ეს ნდობა არის, თუ ეს უნდობლობა, ურწმუნოება არის და სიძულვილი. ღმერთს უნდა რომ ჩვენი საშენი მასალა ურთიერთობისა ღმერთთან და ადამიანებთან ძვირფასება იყოს სუფთა, ჭეშმარიტი და მართალი. დიდება ქონდეს ღმერთს. წარმოგიდგინეთ, როგორი რთულია მამაკაცის ცხოვრება, რომელიც მუდამ ეჭვობს თავის ცოლზე. დააგვიანა, ერთი ამბავში არის, სად დააგვიანა, სად არის, ურეკავს, ამოწმებს. რატომ იცით? იმიტომ რომ მან თავისი ურთიერთობა ნდობაზე არ აშენა. და უნდობლობაზე აშენებული ურთიერთობები ძვირფასებო და მე მინდა რომ ეს ხაზად წავეყვანდა დღეს, ხომ? თუ ყურადღებით მოისმე ძვირფასებო, ღმერთი გაგანთავისუფლებს. და უკვირდი შენს ლოცვებს ძვირფასებო, როგორია შენი ლოცვები ღმერთის წინაშე? რწმენით ლოცულობ, რწმენას ლოცულობ, ნდობას ლოცულობ, თუ ურწმუნოებას ლოცულობ, უნდობლობას? გამოსადე შენი ურთიერთობა ღმერთთან და შენსა და ღმერთ შორის არსებული სიცარიელე შეავსე რწმენით, სიყვარულით, ნდობით. და მოაცილე შენი ცხოვრებიდან უნდობლობა, ურწმუნოება, ეს ყველაფერი დააზიანებ შენ შინაგან ადამიანს, შინაგან კაცს, ურთიერთობებს დაგიზიანებს ძვირფასებო. ღმერთთან გაგიფუჭდება ურთიერთობა, მოყვასთან გაგიფუჭდება ურთიერთობა. იყავი მთესველი და მშენებელი სიკეთისა, ნდობისა, რწმენისა. აბრაამი 25 წლის განმავლობაში განაშეცდომები არ დაუშვა, დიახ დაუშვა. შეცდომები დაუშვა. შეცდომა დაუშვა ფარაონთან, აბიმელექთან. შეცდომა დაუშვა, როდესაც მისი მეუღლე მივიდა და უთხრა, რომ იქნება ღმერთს სხვა გზები აქვს კურთხევის და თავისი ეგვიპტელი მსახური მოუყვანა. რა არის ამ მორალის, ამ ისტორიის მორალი? ყოველთვის არ დაუჯეროთ თქვენს ცოლებს. არა, არა. შეცდომები დაუშვა. მაგრამ აბრაამზე წერია ძვირფასებო, რომ რწმენაში გამტკიცდა და თავისა და ღმერთ შორის არსებული სიცარიელე ნდობით და რწმენით ააშენა. შენი ურთიერთობა ღმერთთან და შენი ურთიერთობა მოყვასთან. დააუკვირდი შენსა და მოყვას შორის არსებულ სიცარიელეს, რითი აშენებ? ნდობით, რწმენით, სიყვარულით, თუ უნდობლობით? ეცი ძვირფასებო, მე ძალიან ფრთხილი ვარ ხოლმე. ყოველთვის არ გამომდის, მაგრამ ფრთხილი ვარ იმაში, რომ ადამიანზე ცუდი არ ვილაპარაკო. რატომ ეცი ძვირფასებო? იმიტომ რომ როდესაც ცუდს ვილაპარაკობ, თუნდაც ორ ადამიანს შორის არსებულ სიცარიელეს, მე შემიძლია ან ნდობით და სიყვარულით ავაშენო. ამიტომ თქვა იესომ, ნეტარ არიან მშვიდობის მყოფელები, რამე თუ ძენი ღვთისანი დაერქმევათო მათ. შენი ურთიერთობა ღმერთთან და შენი ურთიერთობა მოყვასთან. საშენი მასალა 1000 გვარია ძვირფასებო. საშენ მასალა შეიძლება ურთიერთობების ასაშენებლად გამოიყენო 1000 გვარი სხვადასხვა რამ, 1000 გვარი სხვადასხვა მეთოდი, მაგრამ არსებობს კარგი მეთოდები, კარგი მასალები. ამას ქვია რწმენა, ნდობა,
სიყვარული. იცით, მე ერთს რამესაც ვიტყვი ძვირფასება, წმინდა წერილიდან გამომდინარე, დაუკვირდით წმინდა წერილს და შეხედეთ ღვთის მორჩილ ადამიანებს. ისინი გამუდმებით აი ასე ლაპარაკობდნენ. პავლე მოციქული კორინთელთა მიმართ წერილში, მოდით ნახოთ კორინთელთა მიმართ წერილი ძვირფასება და უფრო მეტად განვორცოთ ჩვენ ამ აზრს. პირველი კორინთელთა 13 თავი. მესამე თავიდან მოყოლებული მოციქული ასეც იტყვებს ამბობს, მთელი ჩემი ქონება რომ დავარიგო და ჩემი სხეული დასაწვავად გავწირო, ხოლო სიყვარული არ გამაჩნდეს, არაფერი სარგებელი მაქვს. და ნახეთ რას ამბობს მოციქული. სიყვარული სულგრძელია. სიყვარული ქველმოქმედია, არ შურს, არ ყოყოჩობს, არ ამპარტავნობს. აი ეს არის ძვირფასება ურთიერთობების სამშენებლო მასალები. შენსა და ღმერთ შორის და შენსა და მოყვას შორის. თუ გინდა რომ ღვთის ადამიანი იყო ძვირფასებო, თუ გინდა რომ ისეთი ადამიანი იყო, რომელიც შეძლებს რომ აი რაღაცა კვალი დატოვო და ვიღაცის ცხოვრებაში ზეგავლენა მოახდინო კარგი დადებითი, გამოიყენე სამშენებლო მასალად ნდობა, სიყვარული და რწმენა. გამოიყენე ურთიერთობებში ეს დამოკიდებულება ძვირფასებო და ღმერთი გაკურთხებს. იმაზე მეტად ვიდრე შენ წარმოგიდგენია და მე წარმომიდგენია. შენსა და ღმერთ შორის ურთიერთობა დააფუძნე რწმენაზე, სიყვარულზე და ეს ცარიელი ადგილი, რომელიც შენსა და ღმერთ შორის არის, შეავსე ნდობით, რწმენით, სიყვარულით. იცით რატომ ამბობს ბიბლია ერთგულია უფალი? იმიტომ რომ ჩვენ შევძლოთ ამ სიტყვების გამეორება ერთგულია უფალი. რატომ ამბობს იცით წმინდა წერილი რომ ადიდე უფალი რამე თუ კეთილია და რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი? იმიტომ რომ ჩვენს ლოცვებში გამოვიყენოთ ეს სიტყვები და ჩვენს ყურს მოვასმენინოთ, გესმოდეს კოტე რომ კეთილია უფალი და უკუნისამდეა წყალობა მისი. ეს არის ის რაღაც, რისი მეშოვებითაც უნდა ივსებოდეს შენი ურთიერთობა ღმერთსა და შენ შორის. და იგივეა იესო თქვა, იგივეაო მეორე, მსგავსი ამის, გიყვარდესო მოყვასი, ვითაცა თავი შენ. იგივეა ძვირფასებო ოჯახებში, ცოლქმრული ურთიერთობა, ჩვენ შორის ცარიელი, იცით, რაც არ უნდა ახლო იყო და შენი მეუღლე არის და იცით, ყოველთვის არის რაღაცა, რაც ყოველთვის დარჩება ადგილი, რაც უნდა შეივსოს ან რწმენით, ან სიყვარულით და ერთგულებით, ან კიდე ურწმუნოებით, უსიყვარულობით და სიძულვილით ძვირფასებო. მიმიხვდეთ რასაც ვამბობ? და დააკვირდი რითი ავსებ ამ ურთიერთობებს. მე მინდა რომ მაგალითები მოვიყვანოთ ძვირფასებო წმინდა წერილიდან იმისთვის, რომ უფრო კარგად გასაგები იყოს. მაგალითად იოსები, იოსება სიზმარი ნახა, მოვიდა გახარებული ძმებთან, მამასთან და მოუყვა თავისი სიზმრის შესახებ. და რა იყო ეს სიზმარი ძვირფასებო? სიზმარი იყო ის, რომ საბოლოო ჯამში ასეთი რამ უთხრა, დაგიდგებათო ისეთი დღე, მოხვალ თუ და თაყვანს მცემთ მეო. როგორი მოსასმენია? ჯერ ესეთი ღმერთს არ ქონდა ნათქვამ იმისთვის, რომ წადი და უთხარიო. მეორეს რო არ ეთქვა, ეს ყველაფერი შეიძლება არც გაყიდულიყო. მაგრამ მოვიდა, მოუყვა სიზმრის შესახებ და მოიძულეს ძმებმა. მაგრამ არსა დარჩა ძვირფასებო წმინდა წერილში, რომ იოსებმაც მოიძულა ძმები. არ ჩანს ასეთი რამე. ასეთი რამე არ ჩანს. და იოსების ცხოვრება იყო ჯერ ორმო, მერე პოტიფარის სახლი და შემდეგ ფარაონის სახლი. და იოსები ძალიან გაშორდა ძმებს და თავის ოჯახს და წარმოგიდგენია და რამხელა იყო ეს ცარიელი ადგილი მასა და მის ოჯახს შორის. და ესეთ რა არის ძვირფასებო წმინდა წერილი, ესე გარკვევით არ ლაპარაკობს როგორ ამაირად ეს ყველაფერი ჩანს ბოლოს მის სიტყვებში, მის დამოკიდებულებაში, რომ ეს ყველაფერი თქვენ კი არ გამიკეთეთო, ეს ყველაფერი ღვთისგან იყო.
და მთელი აი ამ წლების განმავლობაში შეიძლება ბევრიც ჰქონდა ცდუნება იოსებს, იმისა რომ მოეძულებინა ძმები, აღარ დაბრუნებული იყო იქ, აღარასოდეს დაეძახარც მამისთვის და იცით ფიქრო შეიძლება აზრათაც მოსდიოდა აი დაგიდგება დღე მოხვალ ჩემთან და მერე გაჩვენებთო თქვენ სეირს, მაგრამ არა, ეს კაცი თავის სახლს ყარა დაშენებდა ღმერთთან მიმართებაში და იცით საიდან ჩანს რომ მისი ურთიერთობა ღმერთთან დაფუძნებული იყო რწმენაზე, ერთგულებაზე და სიყვარულზე, როდესაც პოტიფარის სახლში მარტო იყო და იქ ქალმა მოინდომა მასთან დაწოლა, წერია რომ გაიქცა და ტანისამოსი შეატოვაო. გახსოვთ ისტორია? მისი ურთიერთობა ღმერთსა და მას შორის იყო რწმენის, სიყვარულის და ერთგულების ურთიერთობა. და როდესაც დადგა დღე და ძმები მოვიდნენ მშივრები და არაფრის მქონენი, ხომ ძვირფასებო? იოსებმა შური არ იძია მათზე. რატომ იცით? იმიტომ რომ აი ამ წლების განმავლობაში მათ შორის არსებულ ცარიელ ადგილს ძვირფასებო, რწმენით, სიყვარული და ერთგულებით ავსებდა. და ღმერთმა აი ასეთი ადამიანი გამოიყენა. იესოზე წერია მოსმენილით არ განსჯის. ადამიანები უამრავ რაღაცას ლაპარაკობენ, ძვირფასებო, ქართული გამონათქვამი, კარგი გამონათქვამი, ხო? ენას ძვალი არა აქვსო. ადამიანები ლაპარაკობენ, ეს მე ერთი რამ ვისწავლე ღვთისკაცებისგან. ღვთისკაცები ფრთხილნი არიან იმასთან მიმართებაში, თუ რას ლაპარაკობენ და რას თესავენ. ერთხელ მახსოვს. ისევ კარგუსტავზე უნდა ვილაპარაკო. დასავლეთში მივდიოდით აქედან მანქანაში და მანქანაში საუბრობენ. ორი ძმა იყო, კარგუსტავი იყო. და მე ვიყავი. და ეს ორი ძმა წინ და უკან ლაპარაკობენ ერთზე. 3-4 საათი მოკლედ მიწაში ჩადეს ამოიღეს. ეხლა მე მეუბნება, რას ლაპარაკობ? უთარგმნი, აღარ შემიძლია. და ბოლოს აი ეს მანქანაში ხელი დაარტყა ორივეს და უთხრა: მე წლების წინ გადავწყვიტეო, არაფერით ცუდი არ ვილაპარაკო არავიზეო. და ღმერთმა მითხრაო, რომ ცხებულებას შეგიწყვიტავ ცხოვრებაში, თუ შენ არ ალაგმაო შენს ენას. და მე ოძმებო მოგიწოდებთ, რომ ასეთი ცხოვრებით იცხოვროთო. დანარჩენი გზა სიჩუმეში გავატარეთ. თხუთმეტი წლის უკან, აი მანქანაში გაკვეთილი მოვისმინე. და კარგუსტავი მაშინ ეუნებოდა, შეიძლება აი ასე არ ეუნებოდა, ეხლა როგორც ვლაპარაკობ, იქ არ ელაპარაკებოდა სიცარიელ, მაგრამ ასეთი რამ მოთხრა: ძმებო, თუ ილაპარაკებთ, კარგი ილაპარაკეთ. თუ ილაპარაკეთ ისეთი რამე, რაც ღირსებას შემატებს. არა და კარგუსტავისთვის უფრო მეტი ქონდა ცუდი გაკეთებული იმ კაცს, ვისაც ლაპარაკობ, ვიდრე ამათვის. ვისაც ყური აქვს სასმინოდ ისმინოს იცეროს. მაგრამ მომეწონა ეს დამოკიდებულება. 24 წლის ვიყავი მაშინ, მაგრამ გაკვეთილი ვისწავლე, რომ თურმე არიან ადამიანები, რომლებმაც გადაწყვეტილება მიიღეს ცხოვრებაში, რომ ღმერთთან მიმართებაში და მოყვასთან მიმართებაში არსებული სიცარიელები რწმენით, სიყვარულით, მადლითა და წყალობით აავსონ. დიდება ქონდეს უფალი იესო ქრისტეს. გეხმარებათ, რასაც ვლაპარაკობ, თუ არა? ღმერთს უყვარს ასეთი ადამიანები. ღმერთს უყვარს ასეთი მორწმუნეები, ასეთი ქრისტიანები. წარმოგიდგენთ, ეხლა პოლიტიკოსები რო გვისმენდნენ. და პოლიტიკოსებმა რომ მოისმენთ, ცით რა არის? ურთიერთობებში ცარიელი ადგილები უნდა შევავსოთ რწმენით და სიყვარულით. წარმოგიდგენთ, რეებს უყურებთ ტელევიზორში ჩვენ. რა სიყვარულზე და ერთობაზე და იმაზე ლაპარაკი? ლამის არის მოკლან დახოცონ ერთმანეთი. რატომ იცით? იმიტომ რომ ურთიერთობებში არსებულ სიცარიელებს გამუდმებით სიძულვილით და უბედურებით ავსებენ. ამიტომ არის დაძაბული ქვეყანა, დაძაბული ურთიერთობები, დაძაბული ყველაფერი, დაძაბულობა არის ქუჩაში, დაძაბულობა. იცით როგორი სიკეთე მართლა გადამდები არის, ძვირფასებო? და ღმერთი არის სიკეთის ავტორი. დავკვირვებულა, იცით, მანქანას თუ დაუთმობ ვიღაცას, მეორე მანქანას, და ხელსამიწევს ხოლმე და წინ ჩადგება, აი დაუთმე, უჭირდა, დაუთმე, მიდის და
დავინახე რომ მეორე რო გამოდიო იმასაც უჭირდა რახან მაგალითი მივეცი გაჩერდა ისა და სხვასაც დაუთმო იზეთებიც მინახე რომ არ დაუთმიათ მაგრამ შენ და მე მოწოდებულები ვარ ძვირფასებო რომ სიცარიელეები სიყვარული და სიკეთე დავავსო დიდება ქონდეს უფალი ეს ასე ამბობს წმინდა წერილი შეხედეთ კორინთელებში პავლე რას ამბობს პავლე ამბობს სიყვარული სულგრძელიაო მარა რო არ გვინდა ეს სულგრძელობა არ შეიძლება უფალო სიყვარული მქონდეს და ეს სულგრძელობა არ მოყვეს მარა სიყვარული სულგრძელია ვიღაცა მე თუ არ ვცდები ნეტარი ავგუსტინი ამბობდა ღმერთს იქამდე უყვარხარ ვიდრე არ შეიცვლები მაგალითია სულგრძელობის სიყვარული სულგრძელიაო ძვირფასებო სიყვარული ქველმოქმედია ის სიკეთეს აკეთებს ის სიკეთე და ცარიელ ადგილებს ძვირფასებო ის ეძებს იმის საშუალებას რომ შეავსოს სიყვარული სათნოებით მიხვედი სახში და აღლილი ხარ ადრე მოუყევი ერთი ისტორია ნამდვილი ამბავია ერთი კაცი იყო რომელსაც მორწმუნე ცოლი ყავდა და ეს ცოლი ეს კაცი როდესაც მივიდა და სახლში ცოლი ყოველთვის გემრიელ საჭმელს უმზადებდა და ყოველთვის ერთ და იგივე რაღაცას ეუბნებოდა ხოლმე რო დაждდებოდა ეს კაცი მადლობა მაინც უთხარიო ღმერთსო რა და ერთ და იგივე პასუხს ეუბნებოდა ეხლა შეღმერთს რო უთხრა მადლობა ისე რა ვერ შევჭამო ერთხელაც იმ მდგომარეობაშია აიღო ჩანგალი ჩაარჭო და იგივე პასუხი გასცა ეხლა შეღმერთს მადლობა რო უთხრა ვერ შევჭამო და კარები შემოუმტრია პოლიციამ წაიყვანეს და 10 წელი ჩასვეს ციხეში 10 წლის მერე გამოვიდა ეს კაცი ციხიდან განთავისუფლდა მოვიდა სახლში დააკაკუნა კარებზე გაუღო ცოლმა გაუხარდა და უთხრა შემოდიო მოიცადეო თუ უფალი ინებებ შემოვალო და თუ უფლისდება არ არის ჩემი ფეხი არ იქნება მაგ სახლშიო ათწლიანი გაკვეთილი მიიღო თურმე თუ რომ არ შეიძლებოდა უფალთან ხუმრობა და 10 წელი უფალმა ციხეში ასწავლა უფლისნება რა კარგია როცა იცი უფლისნება რომ უფლისნებაა რომ იყო ადამიანი რომელიც ავსებს სიცარიელებს სიყვარულით მშვიდობით თავმდაბლობით ზრფასებო და უფალია ჩვენთან. როდესაც გონება გვაქვს მოწყობილი, გიყვარდეს ღმერთი შენი, მთელი შენი გულით, მთელი შენი გონებით, მთელი შენი ძალით და გიყვარდეს მოყვასიც ასევეო ძვირფასებო. დიდება უფალი იესო ქრისტეს. დავითი. მეფე დავითი. ვინ იყო მეფე დავითი? უბრალო მწყემსი. რომელმაც იცოდა ღმერთის ძალა, ღმერთის თანდასწრება. და იმის და მეუხედავად რომ სცხეს უკვე მეფეთ, სცხო სამუელმა. ამის მერია მამა რო ეუბნება რომ წაუღეო სადილიო შენ ძმებს ომში და არ დაუწყე იმის ლაპარაკი, იცი რა არის მეცხებული ვარ. ჩემი ცხებულება ისეთი მეფური ცხებულებაა და მე ეს ძრა გააკეთა დავითმა აიღო საგზალი და წავიდა არ იცოდა რომ იმ დღეს აპირებდა ღმერთი დავითის განდიდებას და რის გამო უბრალოდ იმის გამო რომ სადილი წაუღო ძმებს ძმებს ემსახურებოდა და ამ სახურების დროს იყო ძვირფასებო რომ მოისმინა გოლიათის ხმამაღალი ღმერთის შეურაცხყოფა. და რისთვის წავიდა დავითი? იმიტომ რომ მომსახურებოდა თავის ძმებს და გზად მიმავალს მართლა გოლიათი შემოაკვდა. მეფის ქალიშვილზე იქორწინა და ნახევარი სამეფო მიიღო. რის გამო? იმის გამო რომ სადილი წაუღო. რატომ იცი ძვირფასებო? მან იცოდა
რომ ღმერთზე იყო დამოკიდებული წამოწევაც და დამდაბლებაც. და სანამ ღმერთი არ წამოწევდა, იქამდე ის უნდა დარჩენილიყო მსახურად. დიდება უფალ იესო ქრისტეს. ისეთი ადამიანი იყო ძვირფასებო. აი დავითი სხვებთან შედარებით დავითმაც კარგად იცოდა. აი ამ ცარიელი ადგილების რწმენით სიყვარული და მსახურებით შევსება. განა ორჯერ თუ სამჯერ არ ჩაუგდო დავითს ღმერთმა საულის თავი ხელში. მაგრამ დამოკიდებულება ჰქონდა, არავითარ შემთხვევაში ცხებულზე ხელს არ აუწევო. გახსოვთ ხომ ძვირფასებო? მან იცოდა, რომ არ შეიძლებოდა პრინციპების არაერთგულება. ღმერთი ღმერთია. ამენ ძვირფასებო. და სიმართლე რომ თქვა ძვირფასებო, ღმერთთან მიმართებაში ჩვენ სხვა გზა არც გაგვაჩნია. ჩვენი გზა არის რწმენისა და სიყვარულის გზა ძვირფასებო. თუ შენ არ გიყვარს ღმერთი, თელი შენი გულით, გონებით და ძალით, შენ ვერასოდეს ვერ მოემსახურები მას და ვერასოდეს ვერ იქნები თაყვანის მცემელი მის წინაშე. და მეორე ძვირფასებო, თუ მე არ მიყვარს ჩემი დაძმები ძვირფასებო და არ ვარ მე სიკეთის და სიყვარულის და თავდაბლობის და ერთგულების მთესველი, მე ვერასოდეს ვერ წამომწევს ღმერთი იმისთვის, რომ ადამიანებს ვემსახურო. იესო თქვა, შეხედე თუ ქვეყნიერებას. ქვეყნიერებაზე საკმარისნი არიან ადამიანები, რომლებიც ბატონობენ მათზე, მაგრამ თქვენ შორის ასე არ უნდა იყოსო. გიყვარდეს ღმერთი და გიყვარდეს მოყვასი. მთელი შენი გულით, მთელი შენი გონებით, მთელი შენი ძალით. გიყვარდეს ღმერთი და გიყვარდეს მოყვასი. ეს ძვირფასებო. ზოგჯერ ღმერთის სიყვარული უფრო ადვილად გვეჩვენება ხოლმე, ვიდრე მოყვასის. მაგრამ არ არსებობს ისო ღმერთი გიყვარდეს გულით, გონებით და ძალით და აი ამ სიყვარულმა არ შვა შენ ცხოვრებაში მოყვასის სიყვარული გულით, გონებით და ძალით. უფრო სწორად რო ვთქვათ, მოყვასე, როდესაც ლაპარაკობდა როგორც თავი გიყვარდესო შენი. ერთხელ იესომ თქვა ასეთი სიტყვები ძვირფასებო და მე დასასრულისკენ მივდივარ. მოეკეცდო ისე ადამიანებს, როგორც თქვენ გინდათ რომ მოგექცნენო. ამენ. არ ვიცი რამდენ თქვენთანაც გიფიქრიათ ამ მუხლზე. მაგრამ იესომ აქ არ თქვა არ მოეკცე ადამიანებს ისე, როგორც არ გინდა რომ მოგექცნენ. იესომ თქვა მოეკეცი ისე, როგორც გინდა რომ მოგექცნენ. იცით, არიან ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ არავის არაფერს არ დაუშავებ და ნურც მე დავიშავებს ნურავი ნურაფერსო. ღმერთს არ უყვარს ასეთი ადამიანები. ღმერთს უყვარს ყველა ადამიანი, მაგრამ არ უყვარს ეს დამოკიდებულება. მე ჩემთვის ვიქნები ძმაო და შენ შენთვის იყავი. იესომ ასე არ თქვა. იესომ თქვა მოეკეცი, როგორც გინდა რომ მოგექცნენ. სხვანაირი სიტყვებით რომ თქვა, იესომ თქვა იყავი მოქმედი. სიკეთე გაუკეთე ადამიანებს. იცით, ჩვენ მორწმუნეები ისე ვართ ხოლმე ადამიანები, რამდენ თქვენთანგანისთვის უტკენია სხვა მორწმუნეს გული? ხელით მანიშნეთ. სულ ესე ცოტანი ხართ კაცო. ჩემთვის ბევრჯერ უტკენიათ გული. და აი ამ გულის ტკენას ძვირფასებო, იცით რა უშვია ჩემში, ჩემ ცხოვრებაში? მოდი იქნება ჯობია რომ შენთვის იყო. მოდი იქნება ჯობია რომ თლად ეხლა ნუ გაერევი რა. ა გამომიხვედი ეხლა ის რა რომ მიდიხარი, ვინ გონია შენ თან ეხლა მიდიხარი და წინჯდები. წადი სახურებაზე, დააჯექი სადღაცაზე ეხლა იგი ძალიანაც ნუ გაერევი ეხლა ამ იმაში. ერთხელ გატკინეს გული, ორჯერ, სამჯერ, რითი ვერ ისწავლე ჭკუა. რამდენჯერ ღა უნდა დაზარალდე რომ მიხუდე ეხლა შენ რომ და ვიწყებთ ხოლმე საკუთარი თავის შებრალების ცერემონიებს. შესაწყალო, ვერ გიგებენ,
არის მით შენი და საბოლოო ჯამში მიდიხარ იქამდე რომ ეშმაკს მიყავხარ იქამდე რომ ჩაიკეტები მარტო დარჩები მაგრამ იესოს არ უთქვია რომ მარტო იყავი იესოს არ უთქვია რომ ნუ მოექცევი ის ნუ არ მოექცე ისე როგორც არ გინდა რომ გექცეოდნენ იესომ თქვა მოექეცი ისე როგორც გინდა რომ მოგექცნენ სხვანაირი სიტყვებით რომ თქვა ეკლესია ზურიფასებო გამოდმებით უნდა იყოს მოქმედი ჩვენ სიკეთე უნდა ვაკეთოთ ერთმანეთის მიმართ დიახაც უნდა გვიყვარდეს ერთმანეთი და სიყვარულს უნდა ვთესავდეთ დიახაც უნდა გვიყვარდეს ღმერთი და უნდა გვიყვარდეს მოყვასი და აი ამ სიყვარულში ზურიფასებო ერთგულებას თავდაბლობას უნდა ვავლენდეთ დიდება ქონდეს ღმერთს აბა რა ქნა ძმაო გოდე რამდენჯერ იყო რომ ვენდე ადამიანს ვენდე მაგრამ ზურგში დანაჩამარტყა არასოდეს არ გამიწარო გული ეხლა ერთხელ ორჯერ სამჯერ და ოთხჯერ რო გიღალატებს ადამიანი ან რაღაცა ისა შეიძლება სიბზნე ისწავლო და სხვანაირი დამოკიდებულება ქონდეს იმ ადამიანთან მაგრამ ჩაკეტვა და გულის გამწარება ეს არ არის ქრისტიანული ცხოვრების წესი ურთიერთობების გაწყვეტა ისე რომ არ დამენახო ეს არ არის ქრისტიანული ცხოვრების წესი ძვირფასებო არიან ადამიანები ისეთი ადამიანები ვისაც ვისთანაც უფრო ჭკვიანური დამოკიდებულება მაქვს დიახ არიან ასეთი ადამიანები მაგრამ არავითარ შემთხვევაში გულს არ ვიმწარებ რატომ ეს ძვირფასებო იმიტომ რომ სიყვარული სულგრძელია იმიტომ რომ სიყვარული ქველმოქმედია არ შურს იცით რატომ ეკლესია იესო ქრისტე ჯვარზე ძვირფასებო შურის გამოაცვეს ჯვარზე წმინდა წერილი ასე ამბობს შურდათ მისი შეხედეთო მთელი ქვეყნიერება მას მიყვებაო და იმის გამო რომ შეშურდათ მისი ჯვარზე გააკრეს ძვირფასებო და ამიტომ არის არასოდეს არ დათესო ურთიერთობაში შური იმიტომ რომ არც კი მიაკარო შენს ურთიერთობას შური ძვირფასებო იმიტომ რომ შური საბოლოო ჯამში მკვლელად გაქცევს აუ შეიძლება ცოტა გამოვითარო კიდე ეს აზრი თუ არა ცოტა ხანი კიდევ შეგიძლიათ მომისმინოთ კაინმა აბელის შურის გამო მოკლა იმიტომ რომ მისი მსხვერპლი მისაღები იყო და კაინისა არა და ამის გამო ღმერთმა სამი სასჯელი დააწესა და ეს სამი სასჯელს ვერ გაექცევი თუ შურიანი ადამიანი იქნები პირველი მკვლელი გახდები და იოანე წერს თავის წერილში რომ ვისაც თავისი ძმა არ უყვარს ვინ არისო კაცის მკვლელი და ეს ღმერთი ასეთ რაღაცას ამბობს კაინზე უბრალოდ კაინი ეუბნება აი მაძევებო მეო და მიუსაფარი გავხდებიო და ასეთი ადამიანები ვერასოდეს ვერ პოულობენ თავშესაფარს ღმერთი ეუბნება მიუსაფარი იქნები სანამ შური და ღვარძლი გექნება გულში ვერც ერთ ეკლესიაში ვერ გაჩერდები იქამდე სანამ არ მიხვდები რომ ეკლესია კი არ არის პრობლემა შენი შურიანი და ღვარძლიანი დამოკიდებულებაა პრობლემა მაგრამ როგორც კი ამისგან განთავისუფლდები თვალები გაგინათება და მიხვდები რომ ადამიანები თურმე არც ისეთი ცუდები არიან როგორც შენ ფიქრობდე ერთი ძმა ლოცულობდა არ ვიცი გორელი ძმა იყო თუ არ ცუდები ღმერთო არც ისეთი ცუდი ვარ როგორც შენ გონი ვარო მიუსაფარი გახდებიო გასაგები არის ისეთი პრობლემები როდესაც შეიძლება რაღაცა პრობლემამ გამოიწვიოს ერთი ეკლესიიდან მეორეში გადასვლა მაგრამ მე მინახავს ადამიანები რომლებიც ყოველ კვირას ახალ ეკლესიაში არიან არტური ამბობს ხოლმე სიმონიანი სულიერი ტურისტები არიანო ისინიო მოვლენ ვაუ ვენეციაში ჩავახოთ ადამიანი მე სხვა ეკლესია სხვა კიდევ ერთხელ ვამბობ ძვირფასებო არის მდგომარეობები რომელმაც შეიძლება გიბიძიოს ერთ ეკლესიდან მეორეში და მე ამას არ ვამცირებ მაგრამ მე ვლაპარაკობ დამოკიდებულებაზე როდესაც მიუსაფარი ხდები და ვეღარ პოულობ ადგილს და რახან ადგილს ვეღარ პოულობ ძვირფასებო ის როგორი ხესავით ხარ რომელსაც ამოიღებენ გადარგავენ ამოიღებენ გადარგავენ ამოიღებენ გადარგავენ და საბოლოო ჯამში ხმება არა და წმინდა წერილი ამბობს რომ ნეტარია წყლის ნაკადებ ნეტარია კაციო ღვთისმოსავი ღვთისმოშიში კაცი წყლის ნაკადებთან დარგული ხესავით იქნებაო იმისათვის რომ ქრისტიანულ ცხოვრებაში ნაყოფი მოიტანო უნდა დარგული იყო ფესვები გაიდგა ნაყოფი მოიტანო ამენ ზრფასებო მიუსაფარი იქნებიო და ნიშანი დაადო ღმერთმა მას მოიცილე შური შენ სიყვარულზე წერია სიყვარულს არ შურსო ძვირფასებო არ ყოყოჩობს და არ ამპარტავნობს
Ну გაყოყოჩდები და ну გაამპარტავდები. ჩემთან სიცტრასეუნები ხოლმე, ხშირად ვეუნები ხოლმე. შენ არაფერი გაკ ისეთი. რის გამოც უნდა ყოყოჩობდე და ამპარტავნობდე? არაფერი აბსოლუტურად. თუ რამე გაქვს ღმერთისგან გაქვს. და გინდა დაიჯერეთ, გინდა არა, ეხლა ისეთ რაღაცას გეუნები, რაც ძალიან პირადულია, ჩემთან შეეუნები ხოლმე. და ღმერთისგან გაქვს, რაც გაქვს, და ღმერთ თუ არ იქნები ისეთი, როგორც უნდა იყო ღმერთის წინაშე, ღმერთ შეუძლია რაც მოგცე ის წაიღოს. და ჩემთავს ველაპარაკები ხოლმე, არაფერი გაქვს ისეთი, არა ერთი ცოდვილი ხარ, რომელიც განიწმინდა ღმერთის მადლითა და წყალობით. და ეხლა პატივი გაქვს ის, რომ ადამიანებს ემსახურო, რაღაცა სიყვარული გამოიჩინო, თამდაბ ეს ღმერთის მადლია, ღმერთის წყალობა და ძერფასებო ეს წმინდა წერილის საფუძველზეა ეს, რომ აი ასე ამბობს სიყვარული, აი ასეთია. და წმინდა წერილი ამბობს, რომ თვითონ ღმერთია სიყვარული. უწესოდ არ იქცევა. თავისას არ ეძიებს. როგორი გასაგებია, თავისას არ ეძიებს. ეს იმას ნიშნავს, რომ ისევ გელა. მე და გელა შორის ურთიერთობაში ძვირფასებო, ადრე ამ ხუმრობით ვამბობდით ხოლმე, ორი ვაშლი რო ქონდეს, ერთი დიდი და ერთი პატარაო, რომელს მომცემდიო? პატარასო. რა, აი მე რო ვიყო დიდს მოგცემდიო და მაინც ხო დიდ მე დამჩებოდაო და რა აზრი აქვსო? თავისას არ ეძიებსო ძვირფასებო. როგორც გვინდა ისე გავიგე, წმინდა წერილი ამბობს, ის თავისას არ ეძიებს. ის ეძებს იმას, რა არის ეკლესიისთვის უკეთესი. რა არის ღმერთის სამეფოსთვის უკეთესი. როგორ შემიძლია ვემსახურო ღმერთის სამეფოს? ის თავისას არ ეძებს ძვირფასებო, ის ღმერთისას ეძებს. დიდება უფალი იესოს. არ რისხდება. ბოროც არ განიზრახავს, არ ხარობს უმართლობით, არამედ ჭეშმარიტება ახარებს და ყოველივეს იტანს. ყველაფრის წამს, ყველაფრის იმედი აქვს და ყოველივეს ითმენს. აი ჩვენი საშენი მასალა ურთიერთობების. ღმერთთან მიმართებაში და მოყვასთან მიმართებაში. დაიწყერ წმენის თესვა და ღმერთი გაკურთხებს. დაიწყე ერთგულების თესვა. დაიწყე ნდობის თესვა. როგორი კარგია ნდობის თესვა ძვირფასებო? მე ერთი უფროსი მყავდა. გრეგი ერქვა მას, ჯენკინსი. 18 წლის ვიყავი, როდესაც დაიწყე მასთან მუშაობა. და პირველივე რაც მითხრა, ასეთი რამე მითხრა მან, კოტეო, დაიმახსოვრე ერთი რამე. მე და შენ ურთიერთობაშიო. თუ არ გვექნება ნდობა, იცოდე რომ არაფერი არ გვექნებაო. თუ არა გაქვს ნდობა, არაფერი არ გაქვს. ნდობაზე არს დაფუძნებული ოჯახი. ნდობაზეა დაფუძნებული ერთმანეთთან ურთიერთობა. და ურთიერთობები იწყებს გაფუჭებას მაშინ, როდესაც გაფუჭებას იწყებს ნდობა. შენ როგორც ადამიანმა ძვირფასებო, ყველა ძალა უნდა იხმარო იმისთვის, რომ ნდობა არ გაიფუჭო სხვებთან. ერთი არის, რომ მე არ ვიფუჭებ ნდობა შენთან და მაინც იმედით გიყურებ, მაინც რწმენით გიყურებ, მაგრამ შენი პასუხისგებლობაც არის, რომ ყოველი ძალღონე იხმარო იმისთვის, რომ ნდობა არ გაიფუჭო. როდესაც ადამიანს ეუბნები ამ დროს მოვალ, ეცადე რომ იმ დროს მიხვიდე. და იყავი ღვთის კაცი, იმიტომ რომ ღვთის კაცი ნდობას არ ანგრევს. როდესაც რაღაცას აიღებ და აბრუნე, რაც შენი არ არის, ხელი არ მოკიდო და ადამიანებს ნდობა ექნება შენი ძვირფასებო. და იცით როგორი ძვირფასი და კარგი არის ეს? აი როდესაც ურთიერთობა გაგვიფუჭდება მე და გელას, პირველი აზრი რაც მომივა, თუ მე ჩემ სახლს ვაშენებ ნდობაზე, იქნება რომ მე და ჩემ შორის, მე და გელას შორის ურთიერთობაში რაღაცა გაუგებრობაა. მე მინახავს ადამიანები ძვირფასებო, ერთი სიტყვაა ხოლმე საკმარისი იმისთვის, რომ მესამე პირთან ურთიერთობები გაიფუჭონ, მაგრამ იცით, ეს არ არის სწორი. შენი ურთიერთობა უნდა იყოს ნდობაზე დაფუძნებული. გიყვარდეს ღმერთი და გიყვარდეს მოყვასი. ყოველივეს იტანს, ყოველივეს იმედი აქვს. იცით რა არის კიდევ?
როგორი კარგია, როდესაც შენი ურთიერთობები დაფუძნებული აი ამ უბრალო წინადადებაზე, ყოველივეს იმედი აქვს, რომ ყველაფერი კარგად იქნება. შეიძლება დღეს მე სირთულეებში გავდივარ, მაგრამ ღმერთი ერთგულია. აბა, შეხედეთ შადრაკს, მიშაკს და აბედნეგოს. მათ შორის, მათსა და ღმერთ შორის არსებული სიცარიელე ნდობაზე და სიყვარულზე იყო დაფუძნებული. იმდენად რომ, და ამით დავასრულებ ძვირფასებო, როდესაც მეფემ გავარვარებულ ქურაში ჩაყარა, ისინი აი ასეთი სიტყვები თქვეს, სანამ ჩაყრიდნენ მას, მათ ასეთი თქვეს: ჩვენ გჯერავს, რომ ღმერთ ძალოთ ჩვენი ხსნა, მაგრამ რომც არ გვიხსნას. აი ღვთისკაცები, აი ღვთის ადამიანები და არა ისინი, რომლებიც ამბობენ: უი, ეს რა ილაპარაკა ჩემზე, უი, რა გული დამიჭრდა. აი ღვთის ადამიანები, ჩვენ გწამს, რომც არ გვიხსნას. აბა, შეხედეთ აბაკუმს, სამი თავი აბაკუმის წიგნში. პირველი თავი ციტრაზე ლაპარაკობს, აბაკუმი ამბობს, რომ ღმერთო, როდემდე გაგრძელდება ბოროტების ასე და ბოგინი და ასე და ასე. მეორე თავში ციტრაზე ამბობს აბაკუმი: ავდგები და დავაყურადებ რა სიტყვის ღმერთი. და მესამე თავში ციტრაზე ამბობს აბაკუმი, იმიტომ რომ ღვთისკაცი იყო, რომც არ აყვავდეს ლეღვი, არ გამოისხას ვაზმა ნაყოფი, მე ჩემს უფალში გავიხარებდი. აი ღვთისკაცები, მათი ურთიერთობა იყო: ვიცით რომ ღმერთი არის, ვიცით რომ ღმერთი ცოცხალია, ვიცით რომ ღმერთი ერთგულია, მაგრამ ამ მდგომარეობაშიც რომ ვიყო, ღმერთი მაინც ერთგული, მოყვარული, დიდებული და წმინდა არის. დიდება კონდეს მას უკუნითი უკუნისამდე. დიდება უფალს. გიყვარდეს ღმერთი შენი გულით, გონებით და ძალით, და გიყვარდეს მოყვასი. მე ძალიან ვცდილობ, რომ ერთ მდგომარეობამდე მივაღწიო. აი სახში რომ მივდივარ, მე მინდა რომ ჩემი სახლი ღვთის სიყვარულით და მოყვასის სიყვარულით დავავსო. სიმართლეს გეტყვით, მე ჯერ კიდევ პროცესში ვარ. მე ვერ ვიტყვი ახლა აი ამ ყველაფერს, რომ იცით რა არის, ან მივახციეთ, ან რაღაცა, მაგრამ პრინციპი ჩემთვის თვალნათელია. შევავსო ჩემსა და ღმერთ შორის არსებული სიცარიელე სიყვარულით და რწმენით, და შევავსო ჩემსა და მოყვას შორის არსებული სიცარიელე ნდობით და რწმენით. დიდება უფალ იესო ქრისტეს.